ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ნუგზარ ციკლაური. Დიდი მადლობა ბატონო ნუგზარო, მოგზანდით და დღეს ფათშორის ერთ-ერთი პირველი იყავით, ვისაც ეს ფიზიკური ანგარიშის წორება განხორციელდა. Სახლთან დაგვხდნენ თქვენ, რომ ეს ფაქტიც რომ გავიხსენოთ და იყო თუ აი მაშინ რომ დასჯილიყვნენ სათანადოდ მივიდოდით თუ არა აქამდე. Ან თუნდაც იგივე აი ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარი ინციდენტი. Დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. არ არის კარგად გასახსენებელი პირველობა ეს. Პირველობა მე მახსოვს რომ პირველი შემთხვევა იყო სწორედ ეროვნულ ბიბლიოთეკასთან, როდესაც აი ესეთ მასობრივი შემოსევა იყო იმ ადამიანების, ვინც დაიქვემდებარა ოცნებამ და იყენებდა რაღაც ხელკეტებად თავის პოლიტიკური მიზნებისათვის. Შემდეგ იყო თავდასხმები სხვა ადამიანებზე, ჩემზეც მათ შორის და იქაც რამდენიმე ადამიანი იყო და ღამის 3 საათი იყო, როდესაც ჩასაფრება მოაწყვეს. Magram Guaxo მრავალი შემთხვევა კიდევ ასეთი, რაც გვაძლევს შესაძლებლობას თქვათ, რომ ლაიტმოტივი ქართული ოცნების პოლიტიკური ოპონირების არის სწორედ ეს ფიზიკური ძალადობა, როცა არ გაქვს სათქმელი არაფერი იმაზე, რატომ არ შეასრულე დაპირებები, როცა არ გაქვს სათქმელი რატო არ ვითარდება ეკონომიკა, როცა არ გაქვს სათქმელი პოლიტიკურად რატომ არ აშენდა თქვათ სოლარიუმები, როგორც ამას ბიზნე ივანიშვილი პირდებოდა, ან რატომ არ მიიღო ყოველმა სოფელმა 5 მილიონი, როგორც გვიმტკიცებდნენ. ხო, ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს, ვინც ხმას ამოიღებს, ვინც რამე სიტყვის ამის შესახებ, ან გააკრიტიკებს შენს ეკონომიკურ ან პოლიტიკურ კურს, ან საგარეო ვექტორს, აი ამ შემთხვევაში უნდა პირში ბურთი ჩაჩარო და ეს პირში ბურთის ჩაჩრის ხელოვნება არის ქართული ოცნების ხელოვნება და ამისათვის იყენებენ ადამიანებზე ფიზიკურ თავდასხმას, დაშინებას, ქვეყნიდან გაძევებას, ციხეში ჩაყრას, მოკლედ ყველაფერი იმას, რაც არის დიქტატორული ქვეყნებისათვის ნიშანდობლივი. Უბრალოდ იმისაგან განსხვავებით, რაც აქამდე ხდებოდა, დღეს ვითარება არის კიდევ უფრო მძიმე, ჩემი აზრით და აი ამ ბოლო შემთხვევა მეს წარმოარჩინა. Კერძოდ, მაშინ ისინი როცა თავს გვესხმოდნენ, ლაპარაკობდნენ თითქოს და აი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდზე გაბრაზებულები იყვნენ და რაღაცა 9-წლიანი პერიოდი იყო. აპელირებენ, რომ ესენი არიან არა მათი მართულ, მათ მიერ მართულები, არამედ ის გაბრაზებული ადამიანები ამ მმართველობის პერიოდში. ხო, ვითომ ასეთი იყო, მაგრამ ახლა დაემატა ერთი უმნიშვნელოვანი შტრიხი. თუ მაშინ ჯერ კიდევ არ იყო საუბარი, ოპოზიცია კი საუბრობდა, მეც პირადად ვლაპარაკობდი ყოველთვის, რომ ესენი არიან რუსეთის ხელისუფლების კარნახით მოქმედი ხელისუფლება, მაგრამ მსოფლიოსათვის, ევროპისათვის, ამერიკის შეერთებული შტატებისათვის ასეთი ცხადი ქართული ოცნების ბუნება, მისი პრორუსული კავშირები, მისი კავშირები რუსეთის ფსბ-სთან ასე არ იყო ცნობილი, მაგრამ ახლა ეს რაც მოხდა ერთი კვირის წინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის ლიდერი ფარცხალაძე იქნა სწორედ დასანქცირებული. Არა იმიტომ რომ რამე მოიპარა და მან ბევრი რამე მოიპარა, იმიტომ რომ როდესაც 10 წლის წინ მოვიდა ხელისუფლებაში, ჰქონდა მე მგონი ერთი ქონება მხოლოდ და ახლა ვნახეთ რომ ის არის მულტიმილიონერი. არა მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცა ძალადობის ფაქტი განახორციელა, ან პროკურორად ყოფნის შემთხვევაში ვიღაცის მიმართ არასწორად აღძრა საქმე. ის დასანქცირებულია უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ არის რუსეთის ფსბ-ს აგენტი. რუსი ჯაშუში და ამ რუსულ ჯაშუშურ ქსელს კურირებდა საქართველოში და ზემოქმედებდა ქართულ პოლიტიკაზე. აი ეს არის უმნიშვნელოვანესი. Ჩვენ გავიხსენეთ ბევრ შემთხვევას, როგორ გამოუშვეს კრილნიკოვი რუსეთის დაზვერვის ჯაშუში, როგორ ჩავარდა ერთ დღეს ქართული ქსელი გალის რაიონში ამ ხელისუფლების მოსვლის შემდეგ, როგორ გაუშვეს კიდე ვაჰაგან ჩახალიანი მაგალითად და გამოაცხადეს პოლიტპატიმრებად. იმ დროს როცა პატრიოტებს იჭერდნენ, აი ამ კრილნიკოვებს აცხადებდნენ, მაგრამ არ ყოფილა საერთო აღიარება. Დღეს ცივილიზებულმა სამყარომ თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილის უმთავრესი დასაყრდენი ფარცხალაძე და შესაბამისად მთელი კლანი ბიძინა ივანიშვილის, რომელთაც საზრდოობს ქართული ოცნება, არის რუსეთის ფსბ-სთან დაკავშირებული. Ამიტომ ნებისმიერი ანგარიშსწორება, რომელიც ამის იქით მოხდება, მოხდება არა სხვა მიზეზის გამო, არამედ იმიტომ, რომ ასეთი არის რუსული კგბ-ს, რუსული ფსბ-ს ეს სურვილები და ამ თვალსაზრისით ჩვენ მართლა გადავინაცვლეთ საბჭოთა პერიოდში, როდესაც ქართულ დისიდენტებს წინააღმდეგობის მოძრაობის ლიდერებს სწორედ რუსული კგბ-ს დავალებებით აპატიმრებდნენ, სცემდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ და ხანდახან სიცოცხლესაც მოუსწრაფებდნენ ხოლმე. გუშინდელ ინციდენტს რომ მიუბრუნდეთ, ბატონო ნუგზარ, ეს მართლაც არ შეიძლება ალბათ ითქვას, რომ იყო რაღაც iradi da pirispireba მხოლოდ როდესაც ამდენი ათეული ადამიანი მართლაც მიუვარდა რამდენიმე ადამიანს რომლებიც თავისთვის იყვნენ იქ ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე აი ესეც რამდენად ფიქრობთ რომ იყო დაგეგმილი მართული და ელოდით თუ არა რომ თუნდაც იმ 6 ადამიანის დაკავებას და რა თქმა უნდა გაცილებით მეტი იყო და ალბათ სამართლიანობისთვის უნდა ითქვას რომ ყველამ უნდა აგოს შესაბამისად პასუხი თუმცა ამავე დროს ჩვენ ვნახეთ რომ ლიდერები არიან ნიკა მელია ბაჩოდოლიძე არიან აღმოჩნდნენ საბოლოო ჯამში მართალია ჯერჯერობით ადმინისტრაციული წესით არიან თუმცა გაჩნდა კიდეც გარკვეული ეჭვებიც რომ შესაძლოა გადაკვალიფიცირდეს და მათ სიცხლის სამართლებრივი დევნით გაგრძელდეს ადამიანმა იცის რა პიროვნული ფაქტორი, რაღაც პერსონალური ასთა სხვადასხვაობა არის გამორიცხული. ეს არის პოლიტიკური ნიშნით ჩადენილი დაკვეთა, რომელიც კრიმინალურმა ბანდებმა შეასრულეს და ეს კრიმინალური ბანდები არიან სწორედ ხელისუფლების დასაყრდენი. ჩვენ ერთად ვიყავით სულ რაღაც 9:30 საათით Andrei, Irakli, Eduardze, Nika Melia, მეც ერთად რაღაც საუბრობდით, ის წავიდა სახლში და თავის სახლში დაესხნენ მას თავს. Este, amasat mivakciot, quratkabro, kuchashi ki ar moxtaro, sadats shesadzlevelia ragatsa kuchela parakeba shemtkhovit adamians mouvides, an sadme is tadgilat. Isini imqopebuden tavis qutnel parchi, isini imqopebuden sakhshi da ik sheuardnen ai es adamianebi. Amitom laparaki imaze ro rame garda politikurisa, rame sva faktori sheileba prevaliremdes am sakmeshi. Es ra tkma unda aris gamoritzkhuli da ertsats vitqvi, rodesats vakwirdebi am situatsia რაც არის დღეს საქართველოში და ხელისუფლების მოქმედებებს სრულიად აშკარად იკვეთება სამი შრე და აი ამ შრეთაგან პირველი არის სწორედ ეს კრიმინალური სამყარო რომელიც არის დაფუძნებული ძველ ბიჭების რაღაც ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების გავლენებზე და ავტორიტეტზე მეორე შრე არის პოლიცია და ჩვენ ნახეთ სამარცხვინოდ დამთრგუნველი სახე ქართული პოლიციის, რომელიც დედას იგინებოდა გუშინ და მართლა გამახსენდა 90-იანი წლები, იმიტომ რომ მახსოვს, როგორ ლაპარაკობდა ერთი ლექსიკით მაშინ გვარდიის წარმომადგენელიც, ქუჩაში ჩასუცქული ძველი ბიჭიც, პოლიციელიც და ყველა გახდა მაშინ შავი სამყარო. და აი გუშინ აი ეს შავი სამყარო დავინახე ისევ, როცა მომიტინგებს, თუნდაც ის არ ღვებდეს რაიმენაირად წესრიგს, ხო? პოლიციის მოვალეობა არის მითითება, მან უნდა იმოქმედოს, როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელმა. თუ დასაკავებელია ვინმე, მას აქვს ამისი უფლება, რომ დააკავოს, მაგრამ დედის გინების, აი ამ უშველის სიტყვების, ამდენი ბავშვის, ამდენი ქალის და ამდენი კამერის წინაშე გასაგონად რომ აი გვესმის ეს სიტყვები ხვდებით დეგრადაციის როგორი ხარისხი არის. და მესამე შრე რო გითხარით, ერთი არიან კრიმინალები, მეორე ეს პოლიცია და მესამე მურუსიძის სასამართლო, ასევე დასანქცირებული ცივილიზებული სამყაროს მიერ. პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ კლასიკური დიქტატურა, რაც გვინახავს კოლუმბიაში, აი ნარკოკარტელები რო თარეშობდნენ, რაც არის ახლა რუსეთში. მივიღეთ აი ესეთი სისტემა, სადაც საქართველოს მოქალაქეს უბრალოდ წასასვლელი არსად არ აქვს. მას ეუბნებიან, რომ რამეს სხვანაირად იტყვი, მოგივარდება უბნის ძველი ბიჭი, თუ იმ ძველი ბიჭის არ გეშინია, დაგიჭერს პოლიცია, თუ იმ პოლიციასაც არ გეშინია, დაგაპატიმრებს სასამართლო. აი ეს არის ის მართლა განუჯელობის გარემო, რომელიც ჩვენ ქვეყანაშია და სასწარკვეთილების განცდა უნდა დაბადონ საქართველოს მოქალაქეებში. მე მინდა ერთი რამ თქვა, ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკოსებს. ჩვენ ხო ნახეთ როგორ მოკლეს ჟურნალისტი ქუჩაში. ჩვენ ხო ნახეთ, როგორ გამოყარეს ხელოვანები და მეცნიერები თავიანთი დაწესებულებიდან. როგორ ექცევა წულუკიანი იმ ადამიანებს, ვინც უამრავი რამ გააკეთა ქართული კულტურის და მეცნიერებისათვის. იმის თქმა მინდა, რომ ახლა აღარ არის დაპირისპირება ერთ პარტიასა და ხელისუფლებას შორის. Დაპირისპირება არის ქართულ ხალხს, ქართული ხალხის მართლა სანუკვარ სურვილებს, მის სურვილს შორის, რომ იყოს ევროპის ნაწილი და იმ ხელისუფლებას შორის, რომელიც მთელი ცივილიზებული სამყაროს აღიარებით წარმოადგენს ფსბ-ს აგენტურას და ამას ვერავინ ვეღარ გადაუვა. Ძალიან დიდი მადლობა, ნუგზარ ციკლაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.